დიდება ღმერთს და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. მადლობა ღმერთს იმისათვის, რაც იყო, რაც არის და რაც იქნება. გილოცავთ ყველას ღირსი მამა გაბრიელის, აღმსარებელისა და სალოცის ხსენების დღეს, მისი წმინდა ნაწილების აღმოყვანების დღეს. დღევანდელი მისი ხსენება საოცრად, რავი, დაემთხვა დღის საკითხავს სახარებისა, რომელიც არის ყველაზე ალბათ ძიმე კაცობრიობის ისტორიაში მომენტი, ოდესაც გამოჩნდა ადამიანური ბუნების ყველაზე ძიმე დაცემულობა და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, ეს არის ღმერთის ღალატი ადამიანმა, რომელმაც მოკლედ უღალატა ღმერთს. ჩვენ რას ხედავთ, იცი, აი ღალატს ერთი მეორეზე. მაცხოვარი მთელი თავის ცხოვრება, ამ დედამიწისეული ცხოვრება, როდესაც ის საჯარო მსახურებაზე გამოვიდა, 3 წელიწად ნახევარი მან ადამიანთა ხსნისათვის სწავლებას მოანდომა და მთელი მისი გვერდზე მყოფი მოციქულები, ვინც იყვნენ მის გვერდზე ადამიანები, აი თითქოს ყველაფერი დაირღვა. აი ყველაფერი დაირღვა და ყველა დადებული თითქოს, აი პირობა, დაუდეს მოციქულებმა პირობა, რომ ჩვენ შენს გვერდით ვიქნებით. დაუდეს პირობა იმისა, რომ სიკვდილამდე მისი ერთგულები იქნებოდნენ. დაუდეს პირობა, რომ მის გვერდით იქნებოდნენ სულ და უერთგულებდნენ. მაგრამ აი დღევანდელ წაკითხულ სახარებაში ვხედავთ რას, იცი, ყველანაირი დაპირება, რაც კიდე ადამიანმა დაპირდა მას, ყველაფერი ერთი მეორის მიხედვით ირღვევა. და ჩვენც აი რომ დავფიქრდეთ, ხო, ალბათ ჩვენც ასევე ვართ ზუსტად. ჩვენც თანაზიარები ვართ მოციქულებისა, ჩვენც თანაზიარი ვართ იუდასი ზოგ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ცოდვას გეგმავთ, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ აღსარებას ვამბობთ, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ისევ დავცოდოთ. ეს იუდას მდგომარეობა არის, ხო? ყველა მოციქული ერთად აი დღევანდელ წაკითხულ სახარებაში, როგორც პეტრე მოციქული ძახდა, რომ მე მზათვა, რომ შენს გამო მოკლედ სიკვდილზე წავიდეო, მე ვიძახი, რომ მთელი მოციქულებიც ამას იძახდნენ. მაგრამ ჩვენ ვნახეთ რა, ყველანი გაიქცნენ, დავცემ წყემსი და განემნენ ცხოვარნი სამცხეის ამისან, ანუ მთლიანად დაიკარგნენ, გაიქცნეს უყველა და მარტო დატევეს მაცხოვარი. ანუ ყველა თითქოს დაპირება, აი ყველანაირ დაპირება ჩვენც რო გადავხედოთ, ჩვენც ჩვენი შინაგანი მდგომარეობით, ხან ადამიანი ამ დაგეგმილი ცოდვით იუდას ემსგავსებათ, ხან პეტრეს ემსგავსებით უყველა და ისე იგი აი ამ ისე უარყოფამდეც კი მიდივართ, როგორც მაცხოვარ მოუთხარ, ერთი უკიდურესობიდან თითქოს არამე შენთვის უფალო თავს გავწირავ, მეორე წუთს ადამიანი აი მისი პეტრეს მსგავსად ისე იგი ფიცით უარყოფს ღმერთს და ხშირად ჩვენ ჩვენი სარწმუნოების დამტკიცება და მტკიცება სხვათა წინაშე მოკლედ რაღაცა უხერხულობების გამო მოკლედ არ გვინდა ხოლმე და ვერ ადამიანი ვერ აკეთებს, ხან ერთიანად ვწდებით ყველანი, როგორც კრებული, გვეშლება ჩვენი სამრევლოს წევრების მიმართ, გვეშლება ჩვენ საზოგადოების მიმართ, რომ ჩვენგან რომ მოსათხოვია და მუდა ჩვენ ცხოვრობდეთ იმ ცხოვრების წესით, რომელიც სახარებისეულ სიწმინდეს ეხება, ხშირად ჩვენ ყველანი ერთად ვწდებით და ვერ ვასწავლით ადამიანებს ამ უკვდავების განცდას, სულის უკვდავების განცდას, არ დამოკიდებულებას მატერიალურზე, არ დამოკიდებულებას ყოფიერზე და აი ჩვენც ყველანი აი თითქოს ამ დადებული პირობების, რასაც ჩვენ ვდებთ საბოლოო ჯამში ღვთის წინაშე, ამის გამტეხები ვართ. ჩვენც ვტეხავთ ხოლმე ხშირად და ისე იგი ეს ფიცი, დაპირება, შეთანხმება, ყველაფერი რაც ჩვენ ღმერთთან თითქოს აი შევთანხმდით რაღაცაზე და დავდეთ პირობა, ერთი მეორის მიხედვით, აი ერთი მეორის მიყოლებით იშლება ეს ყოველივე, ირღვევა ეს ყოველივე რაც არის და რას ვატყობ ჩვენ ყველანი, იცით, რომ აი ირღვევა ყველაფერი ადამიანური. აი ადამიანური ყველაფერი ირღვევა რა, რაზეც ჩვენ ერთმანეთს პირდებით. ირღვევა ერთგულება, ირღვევა ფიცი, ირღვევა დაპირება, ირღვევა სიყვარული, ირღვევა მეგობრობა. აი ამ ყველაფერს ჩვენ ვარღვევთ, ჩვენ პირდებით ერთმანეთსაც, ჩვენ არა მარტო ღმერთს პირდებით, არამედ ერთმანეთსაც პირდებით, ჩვენ ესეთები უნდა ვიყოთ. და აი ყველაზე ის არის, რომ აი ამ ყველაფერს ადამიანი ღალატობს ამ თავის მოწმას, ისე იგი დაპირებებს.
ჩვენ ერთმანეთს აი ესე ვპირდები და საზოგადოებასაც გადახედეთ, ხო? ერთმანეთს თითქოს ყველას უნდა რომ ყველაფერი კარგად იყოს, მაგრამ არავინ ამისთვის არ აკეთებს, ყველა ღალატობს ამას. ყველა, ანუ ფიცით კი გეფიცება ადამიანი, რომ ეს უნდა, მაგრამ ოდესაც ადგილზე აღმოჩნდება, ყველა ადამიანი, ნებისმიერი ადამიანი თავის ადგილას თითქოს ამ ფიცს წეხს და აი ვარდები ზუსტად ამ მდგომარეობაში, როგორში ჩავარდნენ თქვა ადამიანები, რომლებიც მაცხოვრის გვერდით იყვნენ და აი ყველაზე ისეთი კიდე მნიშვნელოვანი არის, რომ მიტოვებულია მაცხოვარი. ყველა მიატოვა ქრისტე. აი იქ სადაც ერთგულება იყო საჭირო, ყველა მიატოვა მოკლედ ქრისტე და საოცარია, რომ ის მარტო აი გახსნილია გოლგოთის გზა. აი დაუკვირდით ადამიანებმა მიატოვეს. ყველა მიატოვა და თითქოს აი გოლგოთის გზაზე, რომელიც მან უნდა გაიაროს, ის მარტო დგავს ფეხს. ანუ გამოდისო, ეს არის მაგალითი რისიცი. ჩვენც ეს გზა ოდესღაც მოგვიწევს მარტო გავლ. აი ეს გოლგოთის გზა საკუთარი ჯურით ხელში ყველა ადამიანმა თვითონ უნდა გაიაროს. ამიტომ რომ იქ უკვე ადამიანებიც არ არიან შენს გვერდით. თითქოს აი ეს ფიცი, რომელიც ანუ მზად უნდა ვიყოთ ყოველ შემთხვევაში. ჩვენ იმას კი არ ვიძახით, რომ ჩვენ ერთმანეთის გვერდით არ უნდა ვიყოთ, მაგრამ მაცხოვრის მაგალითმა გვაჩვენა, რომ შეიძლება არ იყვნენ ჩვენს გვერდით. შეიძლება ვიღაცამ შეგფიცოს, რომ ესე იქნება. შეიძლება ადამიანებმა თქვან, რომ ესე იქნება, მაგრამ იმათმა არ შეასრულონ ეს. აი დღევანდელ დღეს იყო ზუსტად როგორი რაღაცით, აი ღალატ იმ დროს, ოდესაც ყველაზე მეტად სჭირდები ადამიანს. აი დღესაც აი ეკლესიურ ცხოვრებაში თუ კი ავიღებ, დღეს ყველაზე მეტად ეკლესია სჭირდება ერთგულება. დღეს ყველაზე მეტად ეკლესია სჭირდება როგორც თავგანწირული ერთგულება. საკუთარი პირადი ცხოვრებისეული მაგალითი, იმიტომ რომ დღეს აი დააკვირდით, ჩვენი სასულიერო დასი იქნება თუ ნებისმიერი მრევლის წევრი, ჩვენი შეცდომა, ჩვენი დაშვებული შეცდომა 1 და 10 მაგათ არის აღქმული. ჩვენ არ გვაქვს აი დღეს თუ ჩვენ გვინდა ეკლესიის ერთგულება, ჩვენ ყველა უნდა შევძლოთ სამბოდელო დასმა და ერის ადამიანებმაც, რომ აი ეს მობილიზება გქონდეს, რომ არ უღალატოთ იმ დროს ქრისტეს, როდესაც არაა საღალატო. არ უღალატოთ ღმერთს, ანუ იმ არის მომენტები, როდესაც ჩვენ არ გვეპატიება რაღაცა. იმ მომენტში, როდესაც აი იმ დროს ცოდავ ადამიანი, როდესაც ყველაზე მეტად უნდა იყო მობილიზებული, ეს უფრო ამას უფრო მეტი დამანგრეველი შედეგი აქვს. დამანგრეველი როგორც შენთვის პიროვნებისთვის, ასევე შენს გარშემო. დღეს ხშირად აი რასაც ვაკვირდებით, აი ზუსტად დღეს რომ მობილიზებული უნდა იყოს, დღეს ვერ უძლებენ ზოგი სასულიერო პირი აი ამ პირად ამბიციებს. დღეს ვერ უძლებენ ზოგი სასულიერო პირი აი პირად ეგოისტურ და მოპირად წარმატებას თითქოს და ეკლესიის წარმატებას ვერ უყურებენ და ვერ აღიქვავენ და ამიტომ აი რაც როგორ გამოდგებიან ხოლმე, იცით? აი ყველამ რო შევხედოთ აი სვეტი ეკლესიისა, რომელზეც აი ტაძარი დგას, აი თითქოს მიმდგარები ვართ ხოლმე, როგორც სამღვდელო დასი, ასევე საერო ადამიანები, ჩვენი ცოდვით იმ დროს, როცა ერთგულება გვჭირდება, აი პატარა ჩაქუჩით ვართ მიმდგარი და ესე ვამტრევთ აი ამ სვეტს და გონი არა, იცით? ანუ ეს უნდა დაინგრეს და ვიღაცას გონია რომ ახალი უკეთესი არის. ვიღაცა უბრალოდ დგას და თვითონაც ვერ ხვდება ამ დარტყმებით, რომელსაც თითქოს პატარ-პატარათი ურტყავს, ის ეკლესიას ანგრევს. და ოდესღაც ეს ჩამოიშლება. პატარ-პატარა დარტყმებით ოდესღაც მას გამოეცლება. მის მისტიკურ სხეულს, ეკლესიის მისტიკურ სხეულს არაფერი არ დაემუქრება. დამიჯერეთ, წირვალოცვა ყოველთვის იქნება. წირვალოცვაც ყოველთვის იქნება. ღვთის ერთგული ადამიანებიც ყოველთვის იქნებიან, მაგრამ ბევრჯერ თქვით, რომ ჩვენ ვიქნებით მათ რიცხვში. ჩვენ უგონია, რომ ჩვენზე დგას ყველაფერი. ჩვენ უბრალოდ საშუალება მოგვეცა დღეს, როგორც ამ ეკლესიის წევრებს, როგორც მე, როგორც სამღვდელო პირს და თქვენ როგორც მრევლს, ყველას, ჩვენი ეკლესიის მრევლს საშუალება მოგვეცა, რომ ისე იგი ისტორიის რაღაცა მომენტში ჩვენ ვიდგეთ ამ ადგილას. მე ვიდგე აქ ამ ადგილას და მე ვიყვე სამღვდელო პირი. თქვენ იდგეთ მრევლში, რომელსაც გვევალება, ღმერთის მოიმედეები ვიყვეთ და ღმერთს ყოველდღე ჩვენ ვეუბნებოდეთ, რომ უფალო, მე პირდები, რომ ვიქნები ერთგული. მე პირდები, რომ ვიქნები ერთგული ჩემი სამღვდელო მსახურებისა. თქვენ პირდებით, რომ ყველა მრევლი პირდება, რომ ვიქნები ერთგული შენი, როგორც მორწმუნე ადამიანი. შენი ცნებების ერთგული ვიქნები მე. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და დღეს სხვა რამეს ვიგებ. აი როგორც მაცხოვარი დარჩა მარტო და მისი მასში დარჩა ეს ეკლესია, ასევე თითქოს აი ჩვენც, ჩვენი
ცოდვით, ჩვენი აი ამბიციებით, ჩვენი აი პირადი რაღაცა ისეთი ეგოისტური პირადი დამოკიდებულებით, აი თითქოს როგორი დრო დაგვიდგა, იცით, ადამიანებს უფრო მეტად უყვართ საკუთარი თავი ეკლესიაში, ვიდრე ეკლესია საკუთარ თავში. Უფრო მეტად უყვართ საკუთარი თავი და თავის თავი უყვართ მერე ამ ეკლესიაში. Ეს სამდელოპის უფრო მეტად საკუთარი თავი უყვარს, ოდესაც აქ არის, ვიღაცას რაღაცას ასწავლის, ვიღაც, ანუ საკუთარი მოწოდება, საკუთარი თავი უყვარს და არა ის, რომ ეკლესია მიყვარდეს ჩემში, თუ ეკლესია მიყვარს ჩემში, მაშინ მე ვუფთხილდები მას. მე ვუფთხილდები და ყველა ჩემი სიტყვა და ყველა ჩემი საქმე არის აწონილი. Და როგორც სამდელოპირი აკეთებს ამას, ასევე უნდა აკეთებდეს ერის ადამიანი. Ამიტომ ეს პასუხისგებლობა ძალიან მნიშვნელოვანი არის და გვახსოვდეს ჩვენ ყველას. აი ზოგადად რო გადავიდეთ, მაგალითად რო ავიღო, დღეს მამა გაბრიელის ხსენება არის და ვინ იყო მამა გაბრიელი? Мама Габриელი იყო ადამიანი, რომელიც აემს ერთგულებდა დუმილში და სიჩუმეში ღმერთს, ქრისტეს, ეკლესიას, საკუთარ ერს და არასოდეს ის არ ითხოვდა რაღაცა უვაციებს. აი დღეს დაუკვირდით, აი დღევანდელი ერის ერში მყოფი ადამიანები, რამდენჯერ მინახავს ადამიანი, რომ როგორ არის იცით, აი გინდ პოეტები, გინდ მწერლები ზოგადად, კიდე რაღაცა მეცნიერები, საზოგადო მოღვაწეები, თითქოს ინტელიგენციის წარმომადგენლები თვითონ ითხოვენ ერისაგან, ისე იგი აღიარებას მიხვდით, თვითონ ითხოვენ, რომ რატო არ უნდა გაუკეთოთ რაღაცა საღამოები, რაღაც ხომ მიხვდით, აი თვითონ ვეითხოვენ ამ ყველაფერს და აი მე ვიძახი ხოლმე ასეთ რამეს, რომ ეს ხომ ერის პრეროგატივა, ერმა უნდა მოგანიჭოს ეს სახელი. Და აი მამა გაბრიელს მე ერმა მიანიჭა სახელი. Мама Габриელი იქამდე სანამ ის წმინდანი გახდებოდა, უკვე წმინდანი იყო, რატო? იმიტომ რომ ერის გულში და ერის ცნობიერებაში და ერის გონებაში იყო ის წმინდა. Ай განსხვავება ზუსტად ეს არის. ეკლესიის წევრებისა და იმ ანუ ადამიანებისა, რომლებიც ამ წუთის სოფლის სული ცხოვრობენ. ასეთი მსგავსი ადამიანები, мама Габриელის მსგავსი ადამიანები არასოდეს არ ითხოვენ რაიმეს პირადს. პატივი მეცით, ისინი თავის საცხოვრებელს ცხოვრობენ. ისინი ერს არაწვევიან სიმძიმეთ, მიხვდით რომ აი მე მომემსახურეთ, ანუ ისე იგი საპატიო მოქალაქის წოდება მომეცით, ან ის მომეცით, ეს მომეცით, არა, ესეთი ადამიანები აი ესე შვიდად რუდუნებით ემსახურებიან საკუთარ ქვეყანას, რასაც ჩვენ ხვდებით სულ სხვას გარშემო. აი ის ადამიანები, რომლებიც ამ წუთისო თითქოს აი ისე იგი განსაზღვრელები და წარმართველები არიან და ერის აზრისა, აი ეს ადამიანები პირიქით უფრო მიხვდით, ყველაზე არ შეიძლება ამის თქვა, მაგრამ უმეტესობა დღეს რო ვთქვათ, არიან ადამიანები, რომლებსაც აი საკუთარი თავი უფრო უყვარდა, საკუთარი წარმატებები უფრო უყვარდა, ვიდრე ერის წარმატება და უანგაროდ, ერთგულად და პატიოსნად ემსახურონ საკუთარ ერს. სუიძახიან მე აღიარება, აღიარება მე თავისი და აი ეს მდგომარეობა გვაქვს. Да, ყველაზე ის არის, რომ აი გოლგოთასების გოლგოთაზე გავაკეთეთ აქცენტი და გოლგოთაზე ჩვენ მარტო მოგვიწევს. მზად ვიყვეთ ამისთვის, რომ შეიძლება არავინ თანადგომი არ იყოს. შეიძლება ისე რა დღეში ვიქნებით, როდის მოგვიწევს ჩვენ ამ წუთის სოფლიდან გასვლა, არავინ არ იცის. შეიძლება გვერდზეც არავინ არ ყავდეს, უბრალოდ ფიზიკურად არავინ ყავდეს გვერდზე. ამიტომ ქრისტიანი ადამიანი ამისთვის უნდა იყოს მზად. Да, ყველაზე მთავარი რაც არის, ცით გაიხსენეთ დღევანდელ დღეს. ეცემანის ბაღში, როდესაც მაცხოვარი ცრემლით და სისხლით, ანუ სისხლი ჩამოსდის, ანუ კაპილარები წყდება და ოფლი სისხლად გარდაიქცევა და იუ ერთმანე ჩირევა, ღმერთის დუმილიც არის. მანამდე როდესაც აი დაუკვირდით, მანამდე როდესაც იგი ინათლება, ზეცით ხმა არის, ესე არ ზე ჩემი საყვარელი და განაძლიერებდა. გახსოვთ, როდესაც იტყვის მამა ვადიდე ძე შენი და იქიდან ხმა მოესმის, ვადიდე და კვალაცა ვადიდო. მამა სულ ეხმიანება მას, მიხვდით, მაგრამ აი ამ დროს რა საოცარი არის, რომ როდესაც გოლგოთის გზას დაადგება მაცხოვარი, ხო? აი ამ დროს ღმერთიც კი დუმს, მამაც კი დუმს. მამაც კი არ ისე იგი მან პიროვნულად უნდა გადალახოს ეს ყოველივე და ჩვენ აი რომ წარმოვიდგინოთ, წარმოიდგინეთ ადამიანური ბუნება მაცხოვრისა, ხო? მასაც ხო უყვარდა ადამიანებთან ერთად ყოფნა. მას უყვარდა, მას უყვარვართ ჩვენ, მიხვდით, იმ დროსაც უყვარდა ადამიანები. წარმოიდგინეთ ის ზეცაშია და დღეს როგორ უყვარვართ, ყველაზე მეტად უყვარს ადამიანი. ყველაზე მეტად ზრუნავს მასზე და წარმოიდგინეთ ის რომ აქ იყო და ადამიანების გვერდით იყო, რამდენად უყვარდა ადამიანები. მასაც უყვარდა აი ამ
ისე იგი ყოფნა მით უმეტეს ბავშვები, ხო? ბავშვები, რომელზეც თვითონ იძახის, რომ მაგათნაერებისაო ცათა სასუფეველიო და რამდენად მისთვის, აი წარმოიდგინეთ, რომ რამდენად მნიშვნელოვანი იყო აკოფნა, ხო? ადამიანურ ბუნებას რა უნდა და ეს სიყვარული ისე უნდა და ეს ადამიანებთან ერთად ყოფნა ისე უნდა და ასევე ჩვენს გარდაცვალების დროს დაუკვირდით ჩვენ არა იმიტომ რომ შეიძლება ადამიანს სიკვდილის აკიარგეშინია ჯერ კიდე გინდა შენ საყვარელ ადამიანებთან ყოფნა მაგრამ მაინც გიწევს დატოვება ამის აი მაცხოვრის მაგალითი ზუსტად ეს არის რომ მე კი ის აქ არის შეიყვარა ადამიანები და შეიყვარა ვიდრე სიკვდილამდე აი ძალიან უყვარს მაგრამ ხვდება რომ ამ გოლგოთის გზაზე უკვე მარტოა. გავდივარ იმას, რომ მათაც ვტოვებ. ამ საყვარელ ადამიანებს, იმ ბავშვებსაც ვტოვებ, ყველას, ანუ ადამიანს მოკლედ ვტოვებ, როდესაც მიდის ის და ალბათ რამხელა სიხარული იქნებოდა მაცხოვრისა დაუკვირდით. აი დღეს რომ თქვენ ვთქვათ, აი მე მაგალითად ჩემი ყველაზე დიდი სიხარული არის ხოლმე ხა არ ვიცი მე აი რამდენად ეს ისეთია ახმა ძალიან რთულია რომ ადამიანმა შეიმეცნა თუ არა ჭეშმარიტად და ღმერთი და ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა რომ შეუძლია აი ამ სახეს რომ დავინახავ ხოლმე ადამიანის შინაგან ბედნიერ სახეს ოდესაც იგი ღმერთთან ურთიერთობით არის გახარებული ამაზე დიდი სიხარული არ არის რა. აი როდესაც ხედავ რომ ადამიანის ღიმილი და ადამიანის ბედნიერება არა გარეგნულია უბრალოდ და იცინის და ან ბედნიერი სახე არამედ შინაგან ბედნიერებას, აი ღმერთი რო შეიმეცნა და აი ამ ღმერთი და წარმოიდგინეთ რამდენი რამხელა სიხარული იქნებოდა მაცხოვრისაც რომ თითოეული მოქცეული ადამიანი რომელმაც დატოვა ის ძველი ადამიანი, განიძარცვა საკუთარი ძველი ადამიანი, ის მემრუში ადამიანები, ის ცოდვილი ადამიანები, ყველა ვინც კი დასნეულებული იყო როგორც სულიერად ისე ფიზიკურად, წარმოიდგინეთ რამხელა სიხარული იქნებოდა მისთვის რომ აი ესეთი ცოცხალ ღმერთის შემეცნებელ ადამიანებს მოკლედ უყურებდა ის და აი ხლა ისმის აი სიკვდილის წინ აი მაცხოვარი მიდის და აი შავი ხვრელი რომელიც არის გარდაცვალება ეგ უნდა გაიაროს უნდა გავიდეს ამ ხვრელში და დუმილია დავსვათ კითხვა აი რატომ არის დუმილი აი მე ჩემი პირადი აზრი რა არ მინდა რომ პირადი აზრი დავარქვა ამას მაგრამ რას გულისხმობ იცი ეს ყველაფერი დაფუძნებულია რა თქმა უნდა ეკლესიის წმინდა სწავლებაზე, მაგრამ ჩემეულად შემიძლია რომ გადმოვცე და გითხრათ უბრალოდ რატომ არის ეს დუმილი? აი დუმილი რატომ არის? აი მე ესე ვფიქრობ რომ აი იესოს როგორც ადამიანს, აი მაცხოვარს როგორც ადამიანს, ხო? მარტოობის საშინელება, აი მიტოვებულობა. წარმოიდგინეთ როგორც ადამიანებმა მიგატოვეს ყველა. მეორე ღალატი ადამიანების არა მარტო მიგატოვეს, არამედ გიღალატეს. ეს ღალატიც და მესამე ღმერთის დუმილიც. აი ეს ყველაფერი უნდა გადაეტანა, იმიტომ რომ მსგავსი რაღაცების მასზე უნდა გაემარჯვათ, რატომ იცით? რომ მსგავსი რაღაცებისა ჩვენ აღარ შეგვშინება. ვიღაცას ამაზე უნდა გაემარჯვა. ვიღაცას უნდა ეთქვა ამაზე მისი ადამიანური ბუნებით რომ არა უშავს. მიხვდით ადამიანები მიგატოვებენ, ადამიანები გიღალატებენ. მიხვდით ღმერთის ხმაც შეიძლება ვერ გაიგო ამ დროს, მაგრამ გახსოვდეს, რომ შენ ამას დაძლევ მაინც. აი ვიღაცას უნდა გაეკეთებინა და ვის უნდა გაეკეთებინა ეს თუ არა განკაცებულ ღმერთს, რომელმასაც უნდა ეძლია ეს ყოველივე, რომ ჩვენს ძლეულო, ჩვენს გვეძლია ეს ყოველი. და ჩვენ როგორ ხდებით ამ შემთხვევაში მაცხოვრის თანაზიარები? აი ჩვენი სისხლისა და ხორცით მასთან ზიარებას ჩვენს ისე იგი ჩვენს სხეულში, ჩვენს სულში, ჩვენი ხორცი ამით მაგრდება და ჩვენი სული და ჩვენი სისხლი მოკლედ მისით აღივსება და ჩვენი ფიზიკურობა და ჩვენი სულიერებაც ემსგავსება მაცხოვარს და ამიტომ თუ კი მან დაძლია ეს ყოველივე მაშინ ჩვენს დავძლევთ მას. აი მხოლოდ და მხოლოდ ქრისტესთან ერთად ყოფნით შევძლებ ჩვენ აი ამის დაძლევას და გახსოვდეთ ეს რეალობა. გახსოვდეთ ის რომ ჩვენ აუცილებლად აი მარტოობა მოგველის. ჩვენ სულ დღეს ხო ამაზე წუწუნებთ და ვიძახით ხოლმე რომ არავის ვაინტერესებთ, ხო? ყველა თუ გინდა ფართო თავიღოთ და თუ გინდათ ვიწრო იმაში, ხო? ყოველთვის უკმაყოფილოები ვარ და ისე იგი ვითხოვთ იმას რომ ოჯახის წევრები ჩვენი უფრო უკეთეს ყურადღებასო დაიჩენდნენ, ჩვენი შვილები უფრო მეტად ჩვენი ისე იგი მადლიერები უნდა იყვნენ, ჩვენი მეუღლეები, ჩვენი ნათესავები, ჩვენი მეგობრები, რაღაცა თითქოს აი ყოველთვის ჩვენ გვაქვს აღმა რომ მეტ ისე იგი ყურადღებასო დაიჩენდნენ. გახსოვდეთ ეს,
როგორც ქრისტიანებს, რომ ეს ამ წუთი სოფლის სცენი არის და არაფერი არ იცვლება, როგორც იყო 2000 წლის უკან მაცხოვრის შემთხვევაში. ასევე ჩვენ შემთხვევაში ასე იქნება რა, რომ ჩვენ მზად უნდა ვიყოთ აი ამ ყოველივესთვის, რომ ჩვენი შეიძლება პატრონი, ესე რომ ვთქვა, აი შეიძლება გვიღალატონ კიდეც, მარტოც დაგქტოვონ და ღვთისხმაც კი არ გესმოდეს ადამიანს, მხოლოდ და მხოლოდ შენ ევედრებოდე უფალო შემიწყალე, მაგრამ იქიდან შეიძლება ხომ ხდი მისი ხმა არ გესმოდეს. აი ამის აუცილებლად უნდა ქონდეს ჩვენ ამის საშუალება, რომ ამას ვაკეთებდეთ და ჩვენ მიუყვებით ქრისტეს კვალს. ეს არის ყველაზე მთავარი, ჩვენი წინამძღვარია ის. ჩვენი წინამძღვარია და ჩვენ ასე მიყვებით. აი მამა გაბრიელი ასე მიყვებოდა თავის მხსნელს, თავის მაცხოვარს, მიუხედავად ამ ყველაფრის. გაიხსენეთ მისი ცხოვრება, სად იყო ის დაფასებული? მიტოვებული იყო, მარტო იყო. ისე იგი ფსიქიურად შეშლილ იმაში დაამწყრიეს, ხო გახსოვთ, ფსიქიატრიულ საავადმყოფოში მიიყვანეს. ისე იგი აი მარტო იყო, მიტოვებული იყო, არ იყო იმ დროს მით უმეტეს არ იყო, ყოფა იყო ისეთი, რომ ვერავის გვერდზე ყველას თავთავისი მორწმუნე ადამიანს გულისხმობდა. მით უმეტეს მამა გაბრიელის მსგავს ადამიანებს, რომელთაც ისე იგი წარმოიდგინეთ ამხელა კერპი დაამხეს, ხო გახსოვთ ლენინის ის რო ჩამოხია იმაზე, ხო, ამ ისე იგი იმის დროს, აღლუმის დროს, ხო, ამ იმის დროს, ანუ წარმოიდგინე ვინ გაბედავდა ამას, ხო, და მერე რო გაბედა ვინ იქნებოდა შენს გვერდით, ყველა შეეშინდებოდა მის გვერდით გომა, იმიტომ რომ რაც მას გაუკეთეს, იმათაც იმას გაუკეთებდა, ვინც მის დაცვას, ან ვინც მის ისე იგი გვერდზე მხარდაჭერას აღუთქვავდა მას და მის გვერდზე დგომას ინდომებდა, რაც მან აიტანა, მისი ატანა მოუწევდათ ყველა, ვინც მის გვერდით იყო და ამიტომ აი ჩვენ უნდა გვახსოვდეს ვის მიყვებით უკან. ჩვენ მიყვებით მაცხოვარს, მიხვდეთ, ჩვენი მხსნელი არის ქრისტე და ჩვენ მიყვებით მაცხოვარს. ჩვენ მიყვებით მერე მსგავსად მამა გაბრიელს, რომელიც მადლობა ღმერთს ქართველერს და მე როგორც სამდელო პირს მომეცა როგორც მაგალითი აი ამ საუკუნისა, ამ ათეისტური და უღმერთო და ისე იგი მორალ დაცლილისა, ისე იგი აზრისა, რომელიც მუსირებს და რომელიც მოცული ყავს თლიანად საზოგადოება, იმ მსგავსი ადამიანების და მსგავსი მოღვაწეობა ჩემთვის არის სამაგალითო და ჩვენთვის ყველასთვის მოკლედ არის სამაგალითო. და ყველაზე მთავარი რა არის, ძიეთ, აი მამა გაბრიელის მაგალითზე ხვდებით ერთ რამეს, რომ როდესაც გონია ადამიანს, რომ ყველაფერი დამთავრდა, როდესაც გონია, რომ გამოსავალი არ არის, როდესაც გონია, რომ დამთავრდა, ისე იგი ამ მოიწურა მთელი შენი რესურსი და ძალა, სულიერის თითქოს ფიზიკურიც, ხო, აი მაშინ უნდა გახსოვდეს. აი მაშინ დარჩი ერთგული, აი დღესაზეც ვილაპარაკე, მაშინ დარჩი ერთგული ღმერთისა. აი მაშინ უფრო მეტად თავს ძალა დაატანე და ისე იგი აი მუშტი შეკარი, ისე იგი საკუთარი სულიერი შინაგანი ეს მთელი ძალების მობილიზება გაკეთე და მაშინ დარჩი ერთგული ღმერთისა, მაშინ დარჩი ერთგული მისი ეკლესიისა და შენი ქვეყნისა და მოყვასისა და აი აუცილებლად მოვანუგე შენის ძემ, აუცილებლად ნუგეშიმო. აი სამწუხარო არის ის, რომ დღეს ამას აი ვერ გაუძლეს ბევრმა, ბევრმა სამდელო პირმა, ბევრმა ჩვენ განკითხვით კი არ ვიძახით ამას. არ ვიცი, ყველაზე გვინ აღმოჩდება, ყველაზე ღმერთმა დამიფაროს და მე შეიძლება ნებისმიერ ადამიანს, თუ კი ბოროტის ბოროტ არ უყურადღებო იყავი ადამიანი და უყურადღებოთ იყავი, ყველა შეიძლება დაემართოს გავსი რა. ღმერთმა გვაშოროს და აშოროს ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ეკლესიას, მოკლედ მსგავსი მოქმედებების სასულიერო პირისა იქნება თუ საერო პირისა, იმიტომ რომ დამანგრეულად მოქმედებს ასეთი მოქმედებები, როგორც ეკლესიისა, როგორც ინსტიტუციისა. თითქოს ცდილობ ადამიანი პატარა კოუზით, პატარა კოუზებით ააშენო რაღაცა პატარ-პატარა აგური დადო ერთმანეთზე და აი ესეთი ქმედებები, მსგავსი ქმედებები ერთიანად ანგრევს ხოლმე, ისე იგი წლების ნაშენებს, ოფლით სისხლის ფასად ნაშენებ რაღაცა, ისე იგი შენობას, ესე რომ თქვათ, და სულიერ ცხოვრებას აშენებულს ერთი ხელის მოსმით ხოლმე ანგრევენ და შლიან ადამიანები. და ჩვენ აი ამ ორი სიტყვით, ორი ფრაზით დავასრულებ დღევანდელ ჩვენ საუბარს. თუ კი მაცხოვარმა გაიმარჯვა, თუ კი მამა გაბრიელმა გაიმარჯვა, ჩვენს გავიმარჯვეთ. ჩვენ ამისი გჯეროდეს, თავარია და გვწამდეს და შესაბამისად ცხოვრობდე. და თუ დავრჩებით ერთგული ღმერთისა, ხო, რაც არ უნდა მოხდეს, ჩვენ ყველანი მოკლედ
საკუთარ სულებს ვიცხოვებთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც არ უნდა მოხდეს, საკუთარ სულებს გაუფრთხილდეთ და ჩვენი სულიერ ცხონებას გაუფრთხილდეთ, ეს არის ძალიან მთავარი და მნიშვნელოვანი. ღმერთმა მამა გაბრიელის ლოცვითა და მეუხებით ჩვენს ჩვენი ეკლესიის სამოდელო და სამონაზნო წყობსა და დას მისცეს სულის ცხონების გზაზე კეთილსინდისიერი სულის ძალა და ჩვენს ერს მისი ლოცვით მიმადლოს სულიერი და ფიზიკური სიმრთელე. ამინ. ღმერთმა მრავალს დაგასწურთ. იცოცხლეთ და გაიხართ.